ყოველი შემთხვევისთვის ამ მუსიკის და ამ სიმღერის მოსმენა ცოცხლა და ალბათ განსაკუთრებული სიამოვნებაა. კიდევ ერთი ძალიან სასიხარულო ინფორმაცია ხელოვნების და მუსიკის მოყვარულებს, თბილისში კიდევ ერთი ახალი ფესტივალი იხსნება, მუსიკისა და ხელოვნების ფესტივალი თბილისის რიტმი, ასე თბილისის რიტმი, ასე ქვია ამ ფესტივალს და ამ ფესტივალის ფარგლებში რიშარ გალიანო უკვე ჩამოდის მეექვსე ჩემო ნანიკო, სულეთ განსაკუთრებული პროგრამი და რა პროგრამა იქნება და რა სანახაობები წარმოდგენილი, ამას სწორედ ახლა გავიგებ ჩვენ სტუდიაში. კი ბატონო, უფრო დააწვრილებით ინფორმაციას მოგვაწვდის ფესტივალის ორგანიზატორი. ჩვენთან ერთად არის კომპანია თაგის არტის დამფუძნებელი და დირექტორი ანი ლაღიძე, რომელიც ახლა ჩერის კუთხიდან შემოგვიერთდება. მოგესალმებით ქალბატონო. მოგესალმებით ანი, სანამ ანი დაждდება ვაყურებელს ვთქვი, რომ ჩერი ამჯერად წარმოდგენილია ბევრი სახის ყავი. გამარჯობა ანი. ამ კონკრეტულ კონცერტზე დავიწყებთ საუბარს. მე მაყურებელს ვეთქვი, რომ თავად რიშარ გალიანო იყო ჩვენი სტუმარი, რამ წყვილესთან მესაყვირე ფრეზუსთან ერთად იყო წარმოდგენილი. არა, ფრეზო არ იყო, მაშინ პაოლო ფრეზო მაშინ იყო. ელექტროფაზი. აი, ფუ, და შეიძლება აი, ნახეთ რიტმი, რატო რიტმულად დაიხოხედა. ტანგო მასე იცის. და წელს ვიცი, რომ მას კიდევ ერთი ადამიანი, ანუ ტრიოა უკვე და ამ ტრიომ ევროპა მოიარა, ძალიან დიდი წარმატება ჰპოვა. მოდი შენ სანამ მოვისმენთ ჩვენ ორი სიტყვით გითხარის, რა არის ეს მისი ახალი კონცერტი? პირველ რიგში დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის, დაინტერესებისთვის. მე საგრიმიოროში ვიყავი, მინდა რუსკა მაღაშვილს დედობა მიგოცო, მართლა წარეჩვეულებელია იყო დედა, იმიტომ ისეთ მოგს გაძლევ შვილი, როგორც მე მომწე ჩემო პატარა ანა მარიამ, თბილისის რიტმი დამიარსებინე, ეს ყველაფერი მისთვის. მან უმრღვლია ეს მინდა წარმატება, აუცილებლად ბერკლიში გამგზავრება და არ ვიცი საფესტივალო ისეთი პანორამა შექმნით, აუცილებლად ხდება, რომ ყველას მინდა წარმატება უსურო ყველა ჩემ კოლეგას. ყველა სახელოვნებო სივრცეში შემოდგომით ფესტივალი არა ჩაოლებრივი შემოდგომის თბილისია მართლაც. იცით რა, ეს არ არის მარტო გალიანოს რაღაც მეექვსე ვიზიტი, იმიტომ რომ გალიანოს შემოქმედება ეს არის სვინგი, ფრანგული ვალსი, არგენტინული კიჯარეტის იმპროვიზაციები, ჩარლი პარკერისა და ჯონ კოლტრეინის აფროამერიკული ეს ჯაზური რიტმის ნაზავი, კიდევ რაღაც არ გადები, ეს ყველაფერი ისე რამე გამოგჩეს, იმიტომ რომ უკიდეგანოა, განუსაზღვრელია, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივად, რომ აკორდეონი კიჯერო, ერთ-ერთი ადამიანი, რომელმაც აკორდეონი ეს ინსტრუმენტი რაღაც ძალიან მუსიკალურ სიმაღლებში აიყვანა, იმიტომ ის ხო ჩვეულებრივი ინსტრუმენტი, ხოლმე გაჭირების დროს რო იყენებდი კლასიკური მუსიკასთან, კლასიკური საკონცერტო დაბადები გაიხსნა სიმფონიურ ორკესტრებთან გამოდის და ასე შემდეგ, რა მას ნიკოლოზ ვაჭოლაძის ცადა თავისი თავი აკორდეონთან და მასაც გამოვიდა რაღაცა სულ სხვა ღერადობა აქვს, ამიტომ მართლაც მინდა ძალიან დიდი, როგორ გითხრათ, შრომის შედეგად გავაკეთეთ ეს ყველაფერი და დავაარსეთ. ამის უკან ძალიან თავდადებული შრომა არის. ესე ქვია, მუსიკისა და ხელოვნების ფესტივალი, ხო? მხოლოდ ჯაზი იქნება, რაღაც ხელოვნება, ანუ სხვა ჟანრებიც იქნება. აი, ახლა აი ამ კონცერტში ერთ-ერთი მინდა აგიხსნათ, რას ნიშნავს მარე ნოსტრომ. თვითონ ვინც ჩამოდის, პიანისტი, ეს არის მართლაც გამომეორებელი. სმენელმა რაღაცა მარტო გალიანოზე არ კონცენტრირდეს. ისეთი პაოლო ფრეზო, ისეთი დიდებული მესაყვირე დადგება 24 ოქტომბერს. იან ლუნდგრენის ამ შვედი პიანისტის პროექტია მარე ნოსტრომ, სხვა შორის რომაელები ეძახდნენ ადრე, ხმელთაშუა ზღვას, ჩვენი ზღვა, ანუ მარე ნოსტრომ. მე რაღაცა მოხდა 1861 წელს იტალიის გაერთიანების შემდეგ, უნდოდათ ნაციონალისტებს ისევ რომ ხმელთაშუა ზღვა ყოფილიყო ისე მარე ნოსტრომ, მათი ზღვა, მაგრამ არ გამოვიდა. ამიტომ სამი დიდი შემოქმედი. მე რიცით რა არის, ყველა ფესტივალს თავისი ხედვა აქვს. ჩვენი ხედვა კი არა მარტო ჩამოყვანა, იმიტომ რომ ჩამოყვანას რაღაცა მარტო ჩამოყვანით არ შემოვიფარგლებით, იმიტომ რომ გეგმავთ ძალიან საინტერესო მასტერკლასებს, გეგმავთ ღია იქნება ეს აუდიტორიისთვის, ყველაც ექნება საშუალება მუსიკოსის გასაუბრებლად, იმიტომ რომ მათ ჭირდება ცოდნის გახმავება. ეხა მან უმრღვლია შემთხვევაში აუცილებელია ამ თანხების მოპოვება. ამიტომ შეგვინდა რომ ძალიან დავეხმაროთ. ანუ ჩვენ გავძლიერდეთ, ჩვენ და გავძლიერდეთ სპონსორებს, გავძლიეროთ კიდევ სხვა. აი
ესეთი ხედვა ქვია. გამოდენო, ანუ ვისაუბროთ 24 ოქტომბრის კონცერტზე, ცნობილი ტრიოს გარდა კიდე ვინ მიიღებს მონაწილეობას? ეს არის წარმოდგენილი პროექტი. მე მინდა გითხრათ, რომ თბილისის რიტმი რო გვინდა რომ გაზაფხულზე ჩავატაროთ. წარმოდგენილი პროექტია Mare Nostrum, ეს არის ორი ალბომიდან ამოკრეფილი შედევრები, იმიტომ რომ 2007 წელს რომ მათ გამოსცეს, ეს ალბომი მსოფლიო კრიტიკა იყო აღფრთოვანებული და მოითხოვეს რომ რაღაცა დაწერეთ, იმიტომ რომ შეუდარებელი იყო ის რაც კეთდებოდა მაშინ. ამიტომ შარშან გამოვიდა ეს ახალი ალბომი და ამიტომ ჩვენ გვექნება ეს შესაძლებლობა რომ ორი ალბომიდან საუკეთესო მაგალითები ამოვიღოთ და ვინაიდან ის არ არის მარტო ჩაზი, ეს არის აი იმიტომ რომ სამივე მუსიკოსი ამ დიდ შემოქმედ. ან კლავიში, აკორდეონი. ნახეთ, ძალიან ჭრელი კი არა, იშვიათობა ინსტრუმენტების ისეთი ნაზარი, აკორდეონი, ფორტეპიანო და საყვირი. ჯერ ისეთი პაოლო ფრეზოზე მინდა გითხრათ, რომ 50-იანი მის მუსიკაში იკვეთება 50-იანი წლების მაილს დევისის საუნდი. ანუ თან ჯაზი იქნება, თან ფოლკი. ფოლკი და სკანდი ფოლკი არის ძალიან საინტერესო. და ნუ გალიანო ეს ხმელთაშუა სპირიტისა და არგენტინული მუსიკის აი ამ ერთებით. მაგრამ ის რა არის? მაგრამ ის რა არის? აი რაღაცა ყველაფერი დღეს ერთ თემაში გაერთიანდა. როდესაც მოვიდიოდი ჩვენ მოვიწვიეთ დავით მალაზონია თავისი ჯგუფით. იდეა ოცდარდგება. ერთი ნაწარმოები ჩვენ გავგზავნეთ. ახლა მაყურებელ მოისმინა მათი შესრულება. მე ჩვენ ვრად გისმინა საკრემიაროში. ბატონ დავითი მუშაობს ერთ ნაწარმოებზე, რომლის არანჟირება იმპროვიზაცია მოხდება 24 ოქტომბერს. მოვიწვიეთ სამი ვოკალისტი, არაჩული ორი შემსრულებელი რეაუდან და ეს იქნება ერთ-ერთი დამაგვირგვინებელი ამ ყველაფრის შემაჯავებელი და ამიტომ კომპოზიცია შერჩეულია ცხადია. კი, შერჩეულია, ხო, ნახე. მე ვიცით რაღაც თანხვედრა იყო თვითონ მალაზონიას მხრიდან, იმიტომ რომ ყველას გვაქვს ეს კლასიკური განათლება მიღებული. მე იმ ისინი ამ თავიანთ ფოლკლორის საფუძველზე, მალაზონია ქართული ხალხური მუსიკის საფუძველზე. საოცარი სინთეზი იქნება და ამიტომ აი ეს მუსიკალური აღმოჩენების კუთხი ძალიან დიდ და ღრმა მოგზაურობაში შევიყვანთ 24 ოქტომბერს როსტოვის თეატრში. ჯაზი და ტანგო, გველის 24-ში. კლასიკა და სკანდინავიური ფოლკი. არაჩვეულებრივია. მე 2007 წელს უკვე სტეინვეის პიანისტად ითვლება და ჩვენ ბედნიერება როიალი როსტოვის თეატრში, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არის. ესე იგი 24-ში ბილეთები არის დარჩენილი. ბილეთები არის დარჩენილი. ჯერ იქნება დარწმუნებული ვარ საოცარი სანახავო ერთ საათში უნდა მე რა ყოველ ბილეთში და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ყველას. მადლობა თქვენ ასეთი კონცერტებისთვის, მეთი თქვენ ამიურებთ მუდმივად. მართლა მადლობა რეკლამის დრო. რეკლამის შემდეგ არაჩვეულებრივ 12 წლის